იცოდით ურთიერთობების ყველაზე მნიშვნელოვანი და ურყევი წესი. რაც უფრო მეტად ითმენთ იმას, რაც არ მოგწონთ, ტკივილს გაყენებთ, განაღვლიანებთ, გამწუხრებთ და თქვენთვის მიუღებელია, მით უფრო ნაკლებად უყვარხართ პარტნიორს, მეგობარს, შეყვარებულს, მეუღლეს და მით უფრო მეტად ზუდად გექცევათ. ყველა კრიტიკულ და არაკრიტიკულ სიტუაციაში აირჩიეთ საკუთარი თავი. თუ გნებავთ, რომ ბედნიერი იყოთ. ბედნიერებას გისურვებთ.ულევს და უღრუბლოს. დროებით.